ვარ სესილი იაკობაძე 8 წლის. სწავლობ მე-20 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა სიმღერა, ცეკვა და საჭმელების გაკეთება. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს სიმღერა. უკვე ერთი თვეა მღერის სანის სტუდიოში. მაგ ვსწავლობ ქართულ და ინგლისურ სიმღერებს. ჩემი საყვარელი სიმღერაა მეგობრობაზე. გულისკარ თუ გააღებ, მეგობრობას თუ შეძლებ, მარტო არასოდეს დარჩე, მზის სინათლეს თუ ეძებ, მზერმ ყველას გულებს გვითბობს, მეგობრობაც ასეა, სიყვარული გაიმეტე, გულხენ ცავსეა. სტუდიაში პირველად რომ მივედი, ძალიან ნერვიულობდი, რადგან არავის არ ვიცნობ. ჯერ გავიცანი მასწავლებელი და მერე ბავშვები. ბევრთან დავმეგობრდი და ეხლა ყველაფერი მომწონს. სახლში სულ ვაწყობ კონცერტებს. ამ კონცერტებს ესწრება ჩემი მთელი ოჯახი. მიკროფონი მაქვს, მაგრამ სამწუხაროდ გაფუჭებულია. მე მინდა კონცერტი მქონდეს თბილისში. ამ კონცერტზე ჩავიზმევ ვარდისფერ გრძელ კაბას. კონცერტი იქნება უფასო და მთელი დარბაზი იქნება სავსე. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ მასწავლებლები არის კარგი და ბავშვები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ჩემი საუკეთესო მეგობარი ემილი აბაშიძე. ყველაზე ჭკვიანია ეფემია ფუტკარაძე. ყველაზე ცალკე არის გიორგი ცეცხლაძე. ყველაზე ბედნიერი მგონია ნიტა აბაშიძე. მე ვარ ყველაზე ნიტიერი და ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია მუსიკა. საყვარელი მასწავლებელია ჩემი დამრიგებელი ლია გურგაძე. იმიტომ რომ ძალიან კარგი მასწავლებელია, მხიარული და კეთილი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მომღერალი. თუ მომღერალი ვერ გამოვა, მაშინ გამოვალ ექიმი. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავი მზარეული. საჭმელების გაკეთება ახლაც ძალიან მიყვარს. პირველად საჭმელი რომ გავაკეთე, ვიყავი 6 წლის. ეს საჭმელი იყო ხჭაპური. ახლა ყველაზე კარგად გამომდის სალათის გაკეთება. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ჩემი დედა, ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი ლეკვი. ჩემი ძმა არის 10 წლის და ქვია გიორგი. ის არის მხიარული, ცელქი, მხატვარი და ჭკვიანი. გიორგი რომ გაიზრდება, ალბათ გამოვა მხატვარი. ჩემი და არის 4 წლის და ქვია ელისა. ის არის მხიარული და ძალიან ცელქი. ელისა ალბათ გამოვა მზარეული. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, რადგან ვიქნები ჩემი ძმის ტოლა. მამიკო არის ჭკვიანი, გონიერი და მხიარული. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, მხიარული, მზრუნველი და თბილი. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო მთელს მსოფლიოში. ჩემი უცნების საჩუქარია პატარა თეთრი ლეკვი. ფუმფულა ლეკვი. ისე საჩუქრები ძალიან მიყვარს. ამიტომ მიყვარს დაბადების დღეც და ახალი წელიც. თოვლის ბაბუასაც სულ მოაქვს ჩემთვის საჩუქრები. შაშან მაგალითად მომიტანა სათამაშო ქისი-მისი. წელს მინდა მომიყვანოს ლეკვი. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 55 წლის. მისი ნამდვილი სახელია ალბათ არის სოსო. ყვავილებიდან მე ვგავარ იას. იმიტომ რომ ჩემს სავით ნაზია და საყვარელი. ჯადოს ნურჯოხი რომ მქონდეს, ჩემთვის გავიჩენდი ტელეფონს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ბაკურიანში და იტალიაში. მე ასევე მიყვარს ცეკვა და ჩემი თვისწავლი. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ლეთია ეს. წინა მონაწილემ დამეტოვა შეკითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია დამალობანა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. მისი სახელი რომ არ ერქვას, რა ერქმეოდა? მე მაგალითად სესილი რომ არ მერქვას, მე ერქმეოდა ანასტასია. ჩემ შვილებს დავარქმევ ტასოს, ნინის, სანდროს და გაბის. ბედნიერება არის კარგი მეგობრები და კარგი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.